დავიწყოთ გადაცემა და მინდა რომ სტუდიაში მოვიწვიო ნიკოლოზ პაპუაშვილი და ნოდარ დიანოსაშვილი. დავუკრავთ ტაკში. აბა. მობრძანდით ბიჭებო, მობრძანდით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? კარგად. თქვენ როგორ გიკითხოთ? ძალიან კარგად. ჩვენთან პირველად ბრძანდებით. მე მეორედ. თქვენ მეორე, თქვენ პირველად. ის პირველი დგას და პირველად არის და ეს მეორე არ დგას მეორედ არის. კი ბატონო. წამოიყვანეთ მეგობარი და გადაწყვიტეთ რომ მოიგოთ 1000 ლარი თუ 400 თუ 200. ვიფიქრეთ. მტკიცე 400 ლარი. კი ბატონო. მე წარმატებებს გისურვებთ ყველა ვარიანტში და რა ხუმრობები გაქვთ წამოღებული? სხარტულები, სიტუაციები. სიტუაციები. ძალიან კარგი. აბა? კი ბატონო. შეავსებდნენ ანკეტას ჩვენი საყვარელი გამომსვენელი. აი, ეს ძალიან მომეწონა უნდა. აბა? ნიკოლოზი წერს, რაში დახარჯავ ფულსო? ცუდად არ გამიგო და ვინ კითხავ შენო? ვინ კითხავ? კი ბატონო. მართლა ვინ კითხავ? როგორა? მოიგო დახარჯა. რა პრობლემაა? კარგი იყო, კარგი. აა და ნოდარი ამბობს, ვიგებო ჯერო? ჯერ ვიგებო. კითხვის ნიშნები. თან სამი კითხვის ნიშნით. ამაში. კობა შენზეც წერია, კობა. ჩემზეც წერია რომ ნოდარი დიასაო რომელი ჟიურის ჯენზის ვიდიაქო დიასა. იმერელიაო. არა, არა. ის რატო არ წაიკითხე შენზე? ნიკოლოზი წერს, დიას ეს იმედი მაქვს ჯენზის ვიდზე არისო და რა დაუწვავთ ამან? ახ დავიგე. არ არიან ჯენზის ვიდზე ესენი? აბა უკვე. ა? კი. არა, ერთი კითხვა მაქვს გარდა ამისა, სანამ გაგრძელებდით. კი ბატონო. მე ისეთ თუ დიასა ჯენზის ვიძეა, მაგალითად, ვიძა, ნუ ესე ხო? არ არის ქართული სიტყვა, მაგრამ არ არის, მაგრამ მე ჩემ ჩაცმულობას რა ქვია მეტი? არა, რა მაინტერესებს, იცი, თუ ჩაცმულობის მიხედვით ვიღაცა არის ჯენზი, ვიღაცა მილენიალი, ვიღაცა რაღაცა, მაგრამ ჩემ ჩაცმულობას რა ქვია მithართ ადამიანები? მე გეტყვი. რაღაც წინა საუკუნე. ხო და რა ქვია მაგას? ეგ არ ჩაცმულობის რა ქვია გითხარი? ჩემ იმედი საერთოდ არ გექნებათ. არა, როგორ ჩემ იმედი თუ ჩაცმულობას ყურადღებას აქცევ, ჩემ იმედი საერთოდ არ უნდა ხო, ჯენზი ჩაცმულობით ისაზღვრება? არა, რა თქმა უნდა. ნუ არა მარტო ჩაცმულობით. ჯერ ერთი და ახლა მეც მიგულისხმეს, რომ იმერელია და იმიტომ ახლა არა, აქ ჯენზი არ წერია, არა. იმერლობაში ჯენზიც იგულისხმება, იმიტომ რომ როგორ გეკადრება? საერთოდ იმერლები ჯენზები არიან. ჯენზები არიან ფაქტიურად. ხო, აბა რა. კი, წარმოშობით ჯენზები არიან. კი ბატონო. ჯენზები ვარ. დავიწყოთ? კი, დავიწყოთ. მზადთა ხართ, მოკლედ. მოემზადო ჟიური, პატივცემულო ტელემაყურებლებო, მე მინდა გითხრათ, რომ თამაშობს ჩვენთან ნიკოლოზი და ნოდარი, ჯერჯერობით 50 ლარზე. 1, 2 და 3. გოგო, რომელიც ტაქსისტმა ვიზამ გაზარდა, შილაკს მარტო ნეკათიცე იკეთებს. ქუთაისელმა მეცნიერმა დროის მანქანა აგაზავა. ჩაინიკას მანქანა ხშირად ადუღებს. შოტლანდიელი მთასწვრელი კარგია! 50 ლარი თქვენია ბიჭებო, გილოცავთ. არ გავიცინებდი ახლა, მაგრამ რო არ გამეცი მერე იტყოდნენ მართლა ადუღებს და მითო არ გავიცინებდი. არა, აქ წერია რომ იმედი გვაქვს. მერე მართლა მაგას იტყოდნენ. კარგი იყო, კარგი იყო. აქ იმედი გვაქვს კობა. 50 ლარი მოიგეს ბიჭებო. გილოცავთ, რა თქმა უნდა აგრძელებთ, ხო? კი, მოსყიდულია კობა. ძალიან კარგი. თამაში გახლავთ 100 ლარზე. 1, 2 და 3. შოტლანდიელი მთასწვრელი ყველაზე ცუდი დასანახია, განსაკუთრებით მაშინ თუ უკან მიყვებით. ქუთაისელი მეძავისგან ხშირად გაიგონებთ ფრაზას. შენ მე ვინ გგონივარ? ვანელმა კაცმა სტუმარ ღვთის თუ წაიყვანე ვიძე შენთან. გარღვილი ფიფშია შვიდ გულს. კარგი იყო! კარგი იყო! 100 ლარი თქვენია. გილოცავთ ბიჭებო, ძალიან კარგად მიდიხართ. ძალიან კარგად მიდიხართ და კარგი ხუმრობებიც გაქვთ. მოკლედ 100 ლარი მოიგეთ, თამაში 200 ლარზეა. გავაგრძელებთ. აგრძელებთ. მოემზადოს ჟიური. კარგად მიდის თამაში, თამაშობს ნიკოლოზი და ნოდარი 200 ლარზე, 1, 2 და 3. გარყვნილი ფიფქია შვიდ გუჯასთან ერთად ცხოვრობს. კარგი იყო, ბრავო! აი, კარგი იყო. მართლა დაგეხმარა. კარგი იყო. მე გამეცინე და მე შემიძლია სიცილი და 200 ლარი მოიგეთ. გარყვნილი ფიქრია. აა, ძალიან კაი იყო. შვიდ გუჯასთან ერთად სად ნახე ამდენი გუჯა? გუჯასთან. კარგი იყო. კარგია, კარგი. გილოცა 200 ლარი თქვენია. ახლა აგრძელებთ. ის ხო იცით რომ ახლა რთულდება ნენელა? 200 ლარი მაინც რთულია, დაფიქრე. არა, არა. აი, კარგად მიდიან. მებარება ახლა პირველივე ხუმრობაზე ვერ ვეუბნები. კარგად იყოფა ორზე, 200, 100, 100. 400 ნელი გასაყოფია 300 და 100, ხო, ვერ ხო, იყოფა. 300, 100, არა, 350. 200 არის. ეს 200, 100, 100. ბევრი მათემატიკა ჭირდება, მაგრამ რაღაცნაირად ჩამოყალიბდებიან. მოკლედ, მოემზადეთ. თამაში გახლავთ უკვე 400 ლარზე. 1, 2 და 3. სტადიონზე შევარდნილი შიშველი ქალი დაცვამ გამოიყვანა. ფედერაცია დაცვის დასჯას მოითხოვს. თურქი წინასწარმეტყველი ჩაიზე მკითხაობს. მეჩვიდმეტე საუკუნეში საქართველოს იმდენი დამპყრობელი ყავდა, ვახტანგ მეექვსე იძახოდა. შევიწიოთ, ადგილები კიდეაო. ჩემი მეზობელი მეთოთხმეტე სართულიდან გადმოვარდა და მეექვსე სართულზე გაკიდებულ შუბას დაეცა. ამაზეა ნათქვამი ბეწვზეა გადარჩენილიო. ალისტა ნინოს ძეგლი ბათუმიდან ქუთაისში გამოიტანეს. ქუთაისელმა ძეგლებმა არ შეხედე, თუ არ წყვენია თამაში. კარგი იყო! ბრავო! 400 ლარი თქვენია. გილოცავთ ბიჭებო. ძალიან კარგად მიდიხართ. აბა. აი ძალიან კარგად მიდიხართ რა. რა გითხრათ? ო, 1000 ლარი ცოტა ჩვენც მძიმედ ვიქნებით. ხო, ნუ ახლა ბიჭებო 1000 ლარზე მე იმერელი არ ვარ ხოლმე. მოდი გავაგრძელოთ რა გავიგებთ. ნება თქვენია. მაინც ტაში ეკუთვნის ამ გადაწყვეტილებას. მაინც თამაში გახლავთ 1000 ლარზე. ძალიან კარგი. როცა მზად იქნებით, შეგვიძლია დავიწყოთ. მზად ვართ. მზადა ხართ? კი. მოემზადოს ჟიური. აბა მოემზადეთ ბიჭებო, მე წარმატებებს გისურვებთ. თამაში გახლავთ 1000 ლარზე, 1, 2 და 3. ვნახოთ სიტუაცია ვაკელი ძროხა. მე ბოტოქსი. ვნახოთ ქუთაისელი ძროხა. ჯიქანს ხელი ბიჭო. ჩვენი გუნდით გმალობს ძალადობას. ნიკა კაზინოში ყავა უფასო ყოფილა, იცოდი? მართლა, მიტუ აქ ნახევარ ქუთაისს გული აჩქარებული ჩემონოდო. ჭია, მოდი ვნახოთ სიტუაცია ჭიათურელ. ქილიარს შეუკვეთეს თავისივე მეუღლის მკვლელობა. მოკლავ გოგო, მოკლავ თქვა. მოდი ვნახოთ სომხები ამოცნობაზე. მამა ჩემის ნახვა მინდა. აი ეს არის, ეს არის. ეს არ არის, აი მამა შენია. ეს არის ბიჭო, ნახე რამდენი ოქრო უკეთია. ო, მამა, მე იცი, კარგი იყო! კარგი იყო, ბრავო! 1000 ლარი! კარგი იყო! მანამდეც კარგი იყო რაღაცეები, მანამდე. კი, მანამდეც იყო და ნუ კი ბატონო. მაგრამ ჩვენ იმნაირი რაღაცის გამიდიდა და ხელი რაზე გააფრთხილე? ძალიან ჩვენი გუნდი გმობს ძალადობას ხო და ბოდიში ბოდიში ნოდო. ისეთით კაცანი იყო. ნიკა. ბიჭებო, გილოცავთ. ძალიან კარგად ითამაშეთ. კარგი ხუმრობებიც გქონდათ. მოკლედ ჩვენი ჟიურიც კმაყოფილია. ჩვენ ბედნიერები ვართ. მე მინდა გითხრათ თქვენ და არა მარტო თქვენ ტელემაყურებლებსაც, ვინც აქ გამობრძანდებით ხოლმე, ჩვენ ბედნიერები ვართ, როცა ესე ნიჭიერი ხალხი მოდის და იგებს 1000 ლარს. ტაშით დავაჯილდოოთ ეს ადამიანები და მე მინდა რომ 1000 ლარი გადავცე. ამაშია საქმე. 1000 ლარი თქვენ ბატონებო. მადლობა. მადლობა მობრძანებისთვის და ნიჭიერებისთვის. ეს კაცი ნახე როგორი ამბავია. მოვიდა ეს კაცი, მოიგო 1000 ლარი და პირველად მოვიდა. კი ბატონო. ერთი მეორე. ჩვენ ვართ ძალიან ბედნიერები, მოვიგეთ 1000 ლარი. ყველას ვურჩევ რომ მიიღოს მონაწილეობა, გააცინან და მოიგეს და მოვიდეს აქ.